საპატრიარქო შემიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით სპეციალურ განცხადებას ავრცელებს რესპუბლიკური პარტია მიმართვაში ხელისუფლების მხრიდან პროცესებში ჩარევასა და საპატრიარქოსთვის გამოყოფილ გაზრდილ დაფინანსებაზეა საუბარი, რომლის მიზნობრიობაც არ ჩანს. Რესპუბლიკელები მიმართავენ მთავრობას დაუყოვნებლივ შეუწყდეს საპატრიარქოს დაფინანსება. ელისო ჯარიაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს. ელისო, გისმენთ. Republicii partidii s-ar mămădgenele biațcade, benom bolutule, pși gânsa cu trebitki, bolut period și mahinji forme bimi, hoheli suplebise, da sa patriarco, surti, iert damuk i debule, bam rad gamo i hate, baierti sunt hrv, heli suplebis, gavle nebze, sa patriarco și da, meore sunt hrv, conebisa tu, da, pinasebis, arabiz nu priu, gada cemase, sa cartul smart ma di debluri eclesii, da. Republicii partidii am trăit arab din amon, ce mi biromelic, erti sunt hrv, arzi mă povebuli, sa jaro restri, da, meore sunt hrv, Concretul კვლევებს sa patriarcos conebastan dacă au și revitir cu varom concordatis ca formă bidan dremte, sa cam se copiu jetitan, martma de blurma eclesia miho orasi, milioni larita, milion hectar, milion nahevar hectar se meti mița. Republicul Partii s-ar mumat gen lebiat, s-a de benum aseti urtier de damuki de buleba, de cavle nebi, heli suclebi, sa patriarcos unde se certe, sa amit unde se certe, sa pinanseba, da sa pinansotu conebriu, sa chitrebi, dar regulirdes mholod konkordatit gatvalisinebuli kompensatsiebis parglebshi. Eclesia gahta ხელისუფლების ავტონომიური ნაწილი და ამ ურთიერთსარგებელზე ხშირად ურთიერთშანტაჟზე თანამშრომლულ კონკურენტულ რეჟიმში ურთიერთობის შედეგად ეკლესიის და ხელისუფლების სახელმწიფოს და ეკლესიის ურთიერთობის შედეგად მივედით დღევანდელ კრიზისამდე, სადაც გვესმის ყველა უგვანო ai ყველა ჩარჩოდან გასული ტერმინოლოგია სასულიერო პირებისგან და ხედავთ ორი მხარის დაპირისპირებას შიგნით ეკლესიაში, მაგრამ ჩვენ ახლა საუბრობთ უფრო მნიშვნელოვან საკითხზე, სადაც ეკლესიის და სახელმწიფოს ურთიერთობა. Ჩვენ ვთვლით, რომ ამ რთულ ვითარებაში ძალიან მნიშვნელოვანია გაიმიჯნოს ეკლესია და სახელმწიფო. Ar gasțes concordatit șetanhvebul normes, arți ხელისუფლება და arți eclesia, rasați aacus dres adgili, de șetrdes eclesiis, martamendebuli eclesiis, da finanseba, romelic arsebobs, es politica, romelic dres arsebobs, da auțile pe lea tu la paracopt, compensația ze, rațari cansosul concordatit, visa obrot compensația ze, da esi os da sabutebuli, da concordatul. Patoni, mama la zis țeril și axeril pactebi, to obșta beceli. Băsroiesa este realoba, da eclesies zogierti sa solieropiri sa heli suplebis armomat generaltan ertet chareuli arian corupciashi da mata act saerto biznesebi. Ეს დასტურდება არაერთი, ასე ვთქვათ, მათი საერთო ბიზნესები დასტურდება არაერთი ამ მონაწერით სამეწარმეო რეესტრიდან. ეკლესიას უკვე მიღებული აქვს წმინდა ფულადი სახით 200 მილიონზე მეტი. Ასევე მას საპატრიარქოს მიღებული აქვს 1 მილიონზე მეტი კვადრატული მეტრი მიწის სახით. Საბოლოო ჯამში რატომ არის საქართველოს მოსახლეობა ვალდებული ამდენი იხადოს კომპენსაციის სახით, იქნებ ვინმე დაუსაბუთოს ან საერო ხელისუფლებიდან, ან სასულიერო ხელისუფლებიდან. Republicii Partii s-ar mămădgenle biațcha de bedrum, heli suplebise de eclesii, s-ar regen să gdam, ochi de bulebaze, aseve, metroleps, premier ministri, s-i zgan scha de bedrum, romelicim tavrobis, meta urma, de ca nu zmama la zis, dacă avea bișem de cacheta. Este საჯაროობა გამოიწვია იმ ბრძოლამ, რომელიც მე პატრიარქის ტახტის მემკვიდრეებს, ასე ვთქვათ, მემკვიდრეებს შორის მიმდინარეობს. Ჩანს ორი მხარე, ერთი არის ბათუმის მიტროპოლიტის დიმიტრი შეულაშვილის მხარე, რომლის გარემოცვაშიც არის დაკავებული დეკანოზი, ასევე დაცვის უფროსი, რომელიც არის მისი სიძე, და მეორე მხრივ იაკობი, რომლის რიტორიკა საერთოდ ცდება სასულიერო პირის მხრიდან, სასულიერო პირის ტერმინოლოგიას, როგორც ის მეტყველებს. Ეს ურთიერთდაპირისპირება ეკლესიის სასულიერო პირებს შორის ბრალდებები და ყველა ზღვარს გადასული რიტორიკა ერთმანეთის მიმართ და ამ ფონზე ეს უცხო არ არის, რომ იაკობი არის დაახლოებული პირი პრემიერთან და ამას უკვე ადასტურებს პრემიერის საჯარო განცხადება პროკურატურის განცხადების მეორე დღესვე, როდესაც მან უხეშად დაარღვია დანაშაულობის პრეზუმცია და დაიკავა მხარე, ეს კიდევ ადასტურებს სწორედ ამ მახინჯ ურთიერთობას ეკლესიას და სახელმწიფოს შორის, ხელისუფლება, რომელიც ვერთმოქს ამ გავლენებს, რომელიც მას აქვს ეკლესიაზე და თავის მხრივ ეკლესია, რომელიც ვერ გათავისუფლდა პოლიტიკისგან.
Cartul gândit წარმომადგენლები კატეგორიულად გამორიცხავენ ქართული ოცნების ხელისუფლების სურვილს თუ მცდელობებს ჩაერიოს საპატრიარქოში მიმდინარე პროცესებზე და მასზე გავლენა მოახდინოს. Ასევე საპარლამენტო უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ პრემიერ-მინისტრს უდანაშაულობის პრეზუმცია არ დაურღვევია, თუმცა ამავე დროს ადასტურებენ, რომ პრემიერ-მინისტრს საკითხი პირად კონტროლს ეღავს აყვანილი. Არა, ჩემი გამოთქმა და დამოკიდებულება ამ საკითხზე არ ნიშნავს ვერდიქტს. Rasakurvelia, am asak arsebobis upleba, magra meupikrot, când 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 საზოგადოების განვითარებისთვის მნიშვნელოვანი როლი გააჩნია და ჩვენი ეკლესიაც არ არის ის, რასაც რესპუბლიკური პარტიის ზოგიერთი წარმომადგენელი ხშირად როგორც წარმოადგენს.